Като Сарамоеби Радио Имеце. Сарамо Мшедобис Радио Имедес Этерши Акадацима Като Сарамоебис Этеро Студиаши Мшаут. Ме Като Тахмис Рейсори Тико Жуанет. Манем Санем Чуен Гиде Верта Гурия Хелиам Гочи Скрипма. Хорис Цуда Чрес. Ниф-нифи, нуф-нупи, да нап-напис грип мазанам, чуэнц дакурия хэль, манам дэм ахэрхэп тибас ром вигот этэршта, и мэрэм нахот рамбух дэба, тугим могвик агуна рухмам гэлмам. Манам дэ ки эрцэлэн кар кокозон дэ вэлла барагот, кокозэ ромэлзэц киш дэ буда гэла. Гэла висэц ки музыки салон чаван есмода да, мишэ сэхэп пэрэнц листы цэрда миси ма талантма агма птованма. Дасрулебули, дасрулкмнили статуоба техникури. Асэбэ сигрме да симартле гдзнобэбиса. Да ис сауцари кэтилшобили тавшэк авэба, ай эс рацмас зиритадэд ганасхуавэбс да гамуарчэвс. Ам гогозэ ромазэц гэла гиждэбу да ам гогоз программаш ромэльцигу. Талент снобили, ола мицо да винигу да рахтармодген да ам гогуз программаши. Са концерту программаши талент хширад, хширад гера упират эси иго на цармоебеби винме Роберт Шуманиса. Клара Жозефина Вики, мисик мазу калобис гвари Вики скали иго из холо мере родцатаям винме Роберт Шуманс мистховда укве мере снобили иго рогорц Клара Шумани, германили пианисти, композитори, педагоги. Ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პიანისტი თავისი ეპოქისა, რომანტიზმის ეპოქისა და გავლენიანი პედაგოგი, ასევე კომპოზიტორი და 1840 წლიდან მოყოლებული ცოლი და პირველი შემსრულებელი რობერტ შუმანის ნაწარმოებებისა და ასევე პირველი შემსრულებელი იოჰანეს ბრამსის ნაწარმოებებისა და მე ვნახე ერთი სტატია, რომელიც რატოღაც იყო ძალიან ავად განწყობილი თვითონ კლარა შუმანის მიმართ, კლარა ვიკის მიმართ და იყო რატოღაც აღწერილი ისე, რომ თითქოს და ამ ქალმა რაღაც უბედურება მოუტანა შუმანს ცხოვრებაში და სინამდვილეში ეს იყო ქალი, რომელმაც ყველას გააცნო მანამდე მართლაც ვინმე რობერტ შუმანი, რომელიც არავინ არ ცოდებინიყო და როდესაც კლარას გასტროლებზე ეპატიჟებოდნენ, როცა ისინი უკვე დაქორწინებულები იყვნენ, რობერტ შუმანს სწორედ ეს არ მოსდიოდა თვალში, ისინი ანუ არ მოსდიოდა თვალში ის, რომ ის იყო თავისი ცოლის ქმარი და მეტი არაფერი. ერთ-ერთმა რუსულმა გაზეთმა, როდესაც კლარა მიწვეული იყო ზამთრის სასახლეში, გასტროლები ჰქონდა მას რუსეთში და მასთან ახლდა რობერტ შუმანი, ერთ-ერთმა რუსულმა გაზეთმა და წერა კიდეც, რომ მადამ შუმანს თან ახლავს მისი ქმარი ჰერ რობერტ შუმანი და ნუ ეს როცა იკითხა კი რა და უთარგმნეს რობერტ შუმანს ცოფებსაც ყიდა ამის გამგონე და მე ჩვენ ნახავთ პირიქით რამდენად ბევრი რამ დათმო კლარა შუმანმა რობერტ შუმანის გამო და არა ის რომ არა როგორც აი თუნდაც აი ამ სტატიის ავტორი რომელიც ესე ავად წერს რომ რობერტისთვის შეუძლებელი იყოს იმ შვიდის მიღწევა როცა მის გვერდით კლარა იყო ის უბრალოდ ითხოვდა რომ კლარას არ დაეკრა მაშინ როცა ის სახლი იყო პატარა და ისინი ვერ ახერხებდნენ რომ ორივეს ემუზიცირა და ამიტომაც კლარა მაიღო ხელი ამ ყველაფერზე და კლარა უთმობდა ძალიან ბევრ რამეს. მან ხელი აიღო კომპოზიტორობაზეც კი ის ამბობდა რომ ნუ აქ თვითონ შუმანი არაფერ შუაში, რობერტ შუმანი უბრალოდ ეპოქა იყო ისეთი, როცა ითვლებოდა რომ ქალსაც შეუძლია აბა კომპოზიტორობა და ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ. მე მოსმინოთ კიდეც კლარას დაკრულს ნამდვილად ვერ შემოგთავაზებთ, მაგრამ მის შექმნილს შემოგთავაზებთ და ნახოთ თუ რამდენად კარგა მე ვნახე კიდეც შეფასებები რომ თითქოს და გავლენა აქვს მას თავისი ქმრის რობერტ შუმანის მსგავსი არაფერი, უბრალოდ ის წერდა იმ ეპოქის სტილში, რომელიც იყო, რომელ ეპოქაშიც ის ცხოვრობდა და თავისთავად ხადე რაღაცა ისეთი ეპოქიდან ამოვარდილი არ არის ნამდვილად, ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ არაფერ შუაში არ არის ნამდვილად რობერტ შუმანი მის მუსიკალურ ნაწარმოებებთან და მის შესახებ ერთ-ერთი კრიტიკოსი წერდა კიდეც, რომ არ ძალიან ესეთი ქალურია ეს ნაწარმოებები, ასევე დღემდეც წერენ და არიზარებენ, რომ ქალურია ეს ნაწარმოებები და სულ მაინტერესებს რითი განსხვავდება ქალური და კაცური ნაწარმოები და თუ კი შეიძლება ქალს უსაყვედურო რომ ქალურია ნაწარმოები, რატომ არ საყვედურობენ კაცს რომ კაცურია ნაწარმოები, რაში არის რატომ არის ეს ნაკლი და ძალიან ხშირად კაცებისგან იმასაც მოისმენთ, რომ აი ქალი ხარ და იპრანჭები და აბა რა და აი რა არ ემეშ ცუდი რომ იპრანჭები, შენ რო ქალაქი ხარ.
Otrovela mutrugi har esar ari kargi tori iskali ro ibrenjeba me mgonia mesh tsudi areperi ara da Klara Schumannis dasatsavat gamovedi sitqviti da modit davabrundet ufro gzada gza ra khteba ჩვენი შუმან კლარა ვიკის თავს ალბათ აჯობებს მაინცეს კლარი კალი იყო კლარა ვიკი და არა კლარა შუმანი და თვითონ იმდენად რთული იყო მათი ურთიერთობა მათი სასიყვარულო ურთიერთობის აწყობა იმდენად რთული იყო იმდენად წინააღმდეგი იყო მათი ურთიერთობისა მამა ფრიდრიხ ვიკი კატეგორიულად უკრძალავდა რობერტ შუმანთან რაიმე ურთიერთობას და ნუ ყველანაირი კონტაქტი შეუზღუდა მან არანაირი პაემანები არანაირი მიმოწერა იმ დონემდე კი შეუზღუდა მათ ურთიერთობა რომ საკუთარ ქალიშვილს სამელნესაც კი არ აძლევდა და ამაზე მეტყველებს თვითონ კლარას ბარათები რომ ერთ-ერთ ჯგუფად კლარა შუმანს წერს რომ ნუ მიწყენ რომ აი ესე ცუდად წერ და ასე ნაჩქარევად არის მოწერილი ეს ყველაფერი წარმოიდგინე რომ როცა ამას წერ მე ფეხზევთ გავარ აი ეს ქაღალდის ბურთელი რომელზეც მე შნაიმ ბარათს წერ კომოდზე მიდევს და ყოველ ჯერზე და ასე წერ და ყოველ ჯერზე როცა ბატის ფრთის ამოწობა მიწევს მელანში მიწევს რომ გავიქცე მეორე ოთახში და იქ ჩავაწო ბატის ფრთა მელანში მე ესე მოვიბინო და მე აი ესე გარბენ გამორბენაში წერ და ის აი ამ ბარათებს ესე კაცრი იყო მამის ხელი და мама იყო ძალიან ისეთი ბატონი მართლაც ფრიად მკაცრი ფრიად საქმიანი და ყველა თავის ქალიშვილს მიუდგა ძალიან საქმიანად და მამის სახელი ფრიდრიხ ვიკი ხოლო დედა კლარასი იყო მარიანა ტრომპლიცი რომელიც თავიდან ფრიდრიხ ვიკის მოსწავლე იყო და მე ეს ინდაქორძინდნენ კიდეც მაგრამ ნუ გავწარი ცოტა მოვლენებს мама თავდაპირველად იყო ღვთისმეტყველი მე ვიტენბერგის უნივერსიტეტი დაამთავრა აი ეს ვიტენბერგი სადაც ჰამლეტს გულით და სულით ცდილობენ რომ ჰამლეტი ისევ დააბრუნონ სასწავლებლად და მე ამის შემდგომ ის ლაიფციგში დასახლდა 1814 წელს და აქ უკვე ფორტეპიანოს გაკვეთილების ჩატარება დაიწყო ასევე არემონტებდა და ყიდიდა ინსტრუმენტებს და ძალიან მალე გაითქვა სახელი როგორც ექსპერტმა დედა მარიანა ტრომპლიცი როგორც უკვე აღნიშნეთ იყო ჯერ მისი მამის ფრიდრიხ ვიკის მოსწავლე და თავად იყო მომღერალი და პიანისტი ის იყო ქალიშვილი გიორგი კრისტიან ტრომპლიცისა რომელიც იყო კანტორი პლაუნერში და აი მისი ბაბუა კი იოჰან გიორგ ტრომპლიცი იყო ცნობილი ფლეიტისტი ის იყო ოსტატი ასევე ფლეიტების ოსტატი და ასევე კომპოზიტორი მოკლედ ქალი იყო ფრიად მუსიკალური ოჯახიდან და თავად ფრიდრიხ ვიკის შესახებ ასეთი ცნობა მე ვერ მოვიძიე და შეიძლება უბრალოდ ჩემი გულმოდგინება არ იყო ამ ცნობის მოძიებას ფრიდრიხ ვიკზე წერა ის რომ ტალახიდან ის მოხდა აი ესე თავადაზნაურობაში ამოყო თავი და სიღარიბეში გაიზარდა და ის ყოველთვის კლარას ეუბნებოდა რომ თავი ცხოვრებაში ეს არის ფული და არავის იმედი არ უნდა ქონდეს საკუთარი თავის გარდა მათი ამ ქორწინებიდან ფრაუდა მაჰერა ვიკების ქორწინებიდან მათ შეეძინათ 4 შვილი შეეძინათ კლარა იყო მათი მეოთხე მეორე შვილი და მეორე უკვე თვითონ მარიანა ტრომპლიცმა ვეღარ გაუძლო ქმარს რომელიც ნუ ყველანაირ ექსპერიმენტს ატარებდა მასზე რომ როგორმე მას ქონდა რაღაც საგანგებო ესეთი საგანგებო მუსიკალური მომზადების სისტემა ქონდა საკუთარ შემუშავებული რომელთაც ამეცადინებდა კლარასთან და თავის სხვა მოსწავლეებსაც და კლარა იყო პირდაპირ რეკლამასავით მისი აი ამ სისტემისა და ნუ ცოლმა ვეღარ გაუძლო აი ამ საოცარ სისტემას და ესეთ ზეწოლას ქმრისგან და ისინი ერთჩვენიერ დღეს ერთმანეთს აცილდნენ და ისეთი გაცეცხლებული იყო თვითონ კლარას мама ფრიდრიხ ვიკი ისეთი გაცეცხლებული იყო ამის გამო რომ მან შვილებთან შვილების ნახვის უფლება ჩამოართვა ცოლს და შვილები თავისთან დაიტოვა წაართვა ცოლს შვილები ის მეორედ გათხოვდა კლარას დედა მეორედ გათხოვდა და ამჯერად ადოლფ ბარგილზე გათხოვდა და ისინი ბერლინში დასახლდნენ და თავისი პირველი ქორწინების შვილებთან მას ურთიერთობა ჰქონდა მხოლოდ და მხოლოდ აი ესე ბარათებით და იშვიათი შეხვედრებით ჰქონდათ მათ ერთმანეთთან და ამ კალს ეტყობა ბედა
იწერა ის რომ სუ მუსიკოსები ეჩინა და ეჩინა და ერთ-ერთი მისი შვილი ამჯერად უკვე მეორე ქორწინებიდან ვოლდემარი ოღონდ ეს ის ვოლდემარი არ არის მისი სახელიც არ ითქმის ეს არის ვოლდემარ ბარგილი კომპოზიტორი და დირიჟორი გახდა და ვიკთან განქორწინების შემდეგ თავად ფრიდრიხ ვიკიც დაქორწინდა 1828 წელს დაქორწინდა კლიმენტინა ფეკნერზე რომელიც მასზე იყო 20 წლით უმცროსი და კლიმენტინა ფაქტურად ცოლი კი არა მისი მოახლე იყო თუმცა კლიმენტინას განაჩეძინა მას ერთი ქალიშვილი მოახლე ცოლის განაჩეძინა ერთი ქალიშვილი მარი და რომელსაც ასევე ის ასწავლიდა ფორტეპიანოზე დაკვრას კლარა ვიკი თვითონ ჩვენმა ბიჭმა ჩვენი გოგო კლარა ვიკი ჩვენმა ბიჭმა რობერტ შუმანმა პირველად ნახა ლაიფციგში ერთ-ერთ საშინაო კონცერტზე და მას ნოე ლეგენდები დადიოდა ამ 8 წლის გოგონა ვუნდერკინდზე და ძალიან დიდი ხანი ესმოდა და სხვა ინტერესებდა მისი მოსმენა და აი ესე მოხდა ისე რომ მოусმინა როგორც იქნა და მან კლარა მაშინ განაცვიფრა ის იმით როგორ აი ზრდასრული ქალივით ეჭირა მას თავი როცა ის ასრულებდა და მუზიცირებდა და აქ დამთავრდა ყველაფერი იმიტომ რომ პედოფილი არ იყო ჩვენი რობერტ შუმანი და ის 9 წლით უფროსი იყო ჩვენ გოგო კლარა ვიკზე და თავისთავად ცხადია სხვა გვარი ინტერესი მას მის მიმართ არ გასჩენია თუმცა ძალიან დააინტერესა მისმა მამამ ფრიდრიხ ვიკმა მისმა სამუსიკო სკოლამ და აი მისმა მეთოდიკამ რომელიც ესე იგი ბწყინვალე პიანისტო بس უკადდა ნებისმიერ ვისაც კი ფრიდრიხ ვიკი ხელს მოკიდებდა და გარკვეული პერიოდის მანძილზე ჩვენ ბიჭი ისევ აგძელებს ლაიფციგში და ჰაიდელბერგში იურისპრუდენციის შესწავლას მაგრამ შემდგომში გარკვეული დრო რომ გავადა ეს ყველაფერი მოხირჭდება საბოლოოდ შინ გააგზავნის ბარათს და დედას აცნობებს რომ იურისპრუდენციისთვის არ ვარ შექმნილი აი კარგი კომპოზიტორი და შემსრულებელი კი სავსებით შესაძლებელია ჩემგან დადგეს ვო აგვისტოში 1831 წლისა ის ვიკების სახლში დასახლდა ლაიფციგში და აი დღეს თავის დღიურში მან შეძრულმა და გაუგდებულმა ჩაწერა ადამიანებს შორის ვარ თუ არა. იმიტომ რომ პირველი რაც მან დაინახა ფრიდრიხ ვიკის ოჯახში ეს იყო როგორ ითრია თმით ფრიდრიხ ვიკმა თავისი უმცროსი ვაჟი იმისათვის რომ მან სათანადოდ არ მოამზადა საშინაო დავალება. ნუ კლარას თიცარავინ არაკარებდა, მთავარი იყო კლარას კარგად დაეკრა და კარგად ევარჯიშა და ემეცადინა, იმიტომ რომ კლარა იყო მამისთვის ესეთი ოქროს კვერცხის მდებელი ქათამი. ყველაზე მეტად როდესაც აი ამ სახლში დასახლდა რობერტ შუმანი ის კიდევ განაცვიფრა იმან რომ კლარა არ იცოდა არანაირი საბავშვო თამაშები. არ იცოდა არც ერთი ზღაპარი, იმიტომ რომ ფრიდრიხ ვიკის სახლში ზღაპრებისთვის ადგილი არ იყო და რობერტ შუმანი იყო ეს ადამიანი, ვინც ასწავლა კლარა ვიკს დახუჭობას თამაში. გარდა ამისა ის რომ ნუ ფრიდრიხ ვიკის ამბობდა რომ თავია ფული და მხოლოდ საკუთარ თავზე უნდა იყო დამყარებული და მხოლოდ საკუთარ თავს უნდა ეყოდნობოდი და შენ თავის იმედი გქონდეს და ამ ბოლო მოსაზრებაში ფრიდრიხ ვიკს ძნელი არ დაეთანხმო და ნუ ფული საჭიროა ისე, მაგრამ უბრალოდ კარგი მოახლეა და ცუდი საყვარელი ეს ფული და აქედან გამომდინარე გააჩნია შენი რა არის მოახლე თუ საყვარელი და აი ესე ვამეცადინებთ ამ კლარა ვიკს და ვამეცადინებთ და ოჯახური ლეგენდის და თანახმად თვითონ როდესაც ქალიშვილი შეეძინათ მამამ დაიჯინა რომ კლარა დაერქმიათ გამომდინარე იქიდან რომ აი აფიშებზე კარგად გამოჩნდებოდა ეს სახელი კლარა ვიკი თუმცა პირველი წლები თავისი ბავშვებისა და პირველი წლების სადღაც 4 წლამდე ჩვენი გოგო არ ლაპარაკობდა და შესაბამისად არანაირი ისეთ განსაკუთრებულ გენიალურობის ნიშნებს ის არ ავლენდა და ნუ ეს უფრო დაკავშირებული იყო იმასთან რომ ვიკების ოჯახში სკანდალზე იყო და ნუ გასაკვირი არ არის რომ ამან გარკვეული გავლენა გარკვეული თუ ქვია ამას მხოლოდ გავლენა იქონია ჩვენს გოგოზე და ის მხოლოდ მას შემდგომ ალაპარაკდა რაც ერთი წლით ის ბებიასთან და ბაბუასთან გადავიდა საცხოვრებლად და მე ამასებაში გაირკვა რომ აი მუნჯმა გოგომ თურმე ამ მუნჯ გოგოს საოცარი სმენა აქვს აბსოლუტური სმენა აქვს და აქვს რაღაცა განსაცვიფრებელი მიხსიერება რომ მას შეუძლია მთელი კონცერტები დაუკრას ისე რომ ნოტები არ დასჭირდეს და აი როგორც ეს
ტალანტის სუნ ცირე ნაპერც გალი შეამჩნია მამა ვიკმა თავის ქალიშვილში ის როიალს მიუსვა და მიუსვა და მიუსვა და საერთოდაც სულ არ უნდოდ ამას რომ კლარა დაქორწინებულიყო და ამხრივად რთულია რომ მამა ვიკს არ დაეთანხმო იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაში კლარა ვიკს ამხელი შეუშალა და არ იყო ისეთი დალხენილი და მარტივი მისთვის მისი კარიერა როგორიც იქნებოდა და უშოთ კლარა ვიკი რო კლარ ვიკი ანუ ბიჭი რო ყოფილიყო ამ შემთხვევაში ყველაფერი პირიქით იქნებოდა ყველა მას შემოურბენ და გარშემო და ვაიმე ოჯახში ტალანტი ყვავს და ფეხის წვერებზე ივლიდნენ როგორ თვითონ მე მაინც გონია რომ ეს ფეხის წვერებზე დადიოდა რობერტ შუმანის გარშემო რომ ყველანაირად უწყობდა მას ხელს იქ სადაც შენ უარს ამბობ იმაზე რომ სანამ ის თხზავს შენ არ მეცადინეობ და ეს რადგან ეს მას ხელს უშლის ეს უკვე გამოდის რომ ფეხის წვერებზე დადიხარ და თავს ევლები თუმცა მერე ვიღაცას არ დაეზარება და შენზე ამბებსაც დაწერს აქაოდ რობერტ შუმანი ძალიან ის ჯამრთელი იყო და სულტყვილად მიაბრძანეს ფსიქიურად დაავადებულთა სახლში და პირიქით თითქოს თავად წავიდა თავად გადაწყვიტა სულაც არ ქონია თვითმკვლელობის მცდელობა დრაინში გადახტომის მცდელობა და თითქოს და უბრალოდ ქორწინების ბეჭედი მოისროლა იქო და იმიტომ წავიდა და გაემგზავრა ამ ფსიქიურად დაავადებულთა სახლში რომ კლარასთვის თავისუფლება მიეცა და მერე გარკვეული პერიოდი შემდგომ გამოსულიყო იქიდან და თავის შვილებთან ერთად მარტოს ეცხოვრა. Ну ეს არის რაღაცა საოცარი ზღაპარი, როგორც მიხვდით, იმიტომ რომ ნებისმიერ სხვა ბიოგრაფიაში, ნებისმიერ სხვა მის ბიოგრაფთან ამას ვერ წააწყდებით და თიკომ სანამ გამაგდა საინფორმაციო დრო. არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე. ძალდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ძალიან კარგი გოგოს კლარა ვიკ შუმანის შესახებ და ჩვენ შევჩერდით იქ რომ ისე 4 წლამდე არ ლაპარაკობდა ჩვენი გოგო მერე мама აღმოაჩინა რომ თურმე როცა ლაპარაკი დაიწყო ეს ჩვენი მუნჯი გოგო ასევე აბსოლუტური სმენა ჰქონდა და არაჩვეულებრივი მეხსიერება და მიუსვა კიდეც როიალს და მიუსვა და მიუსვა და დაკვრა იმაზე ადრე ისწავლა ვიდრე რიგიანად ლაპარაკს ისწავლიდა ჩვენი გოგო და ყველაფერი გამო ცხოლი იყო კლარას ცხოვრებიდან, რასაც მისთვის მუსიკალური სარგებლობა არ მოჰქონდა. ავიენები იმასაც კი წერენ, რომ 15 წლის ასაკშიც კი კლარა ძლივს წერდა და ძლივს კითხულობდა. გიმნაზიაში რომ შეიყვანეს, 9 წლის შემდგომ გამოიყვანა мама მაკედან, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ მერხთან ჯდომა მას გაუფუჭებდა ეს ხერხემალს დაუზიანებდა და კარგი გამართული სწორად და ლამაზად ვერ იჯდებოდა ისე როგორც როიალთან ჯდომა შეეფერება პიანისტს და ამიტომაც გამოიყვანეს საკონცერტო ჯდომა რომ არ წახდენოდა მის ქალიშვილს და შუმანი გაოცებული იყო იმითაც რომ კლარა მარცოდა ისეთი ელემენტარული რამ რაც ყველა სკოლის მოსწავლე იცის მაგალითად სწრემლებამდე იცინა შუმანმა როდესაც კლარამ თქვა რომ კლარას ეგონა და მიაჩნდა რომ გედები რომლებიც ცურავდნენ ტბაში ეს უბრალოდ დიდი ხვები იყო და სხვა არაფერი და მაგრამ აი მეორენი ამბობენ რომ პირიქით ძალიანაც მონდომებული იყო мама ვიკი რომ კარგად ესწავლა მის ქალიშვილს წერა კითხვა სხვა რა არაფერი უბრალოდ კონტრაქტებში და მოლაპარაკებების დროს ეს აუცილებლად დასჭირდებოდა ჩვენს გოგოს და ამავდროულად მას ამეცადინებდნენ ინგლისურსა და ფრანგულში იმიტომ რომ ერთჩვენიერ დღეს мама ვიკმა იცოდა რომ მის ქალიშვილს უნდა მოევლო გასტროლებით მთელი ევროპა და ცხოვრების ბოლომდე კლარა ვიკ შუმანი კარგი თბადა და ასე იყოს მისდევდა განუხრელად მისდევდა მამის მიერ ნასწავლ წეს რომ ნებისმიერ ამინჩი ნებისმიერ დროს ესერნა ერთ არანაკლებ 1 საათისა და შესაბამისად მის ქალიშვილს ჰქონდა არაჩვეულებრივი ჯანმრთელობა და მაშინაც კი როდესაც ის ფეხმძიმედ იყო ძალიან მარტივად იტანდა მოგზაურობას მე-19 საუკუნის ევროპაში არ იყო მარტივი თან მოგზაურობა და ამავდროულად შეეძლო გასტროლებზე გამგზავრებულიყო 9000 იქით ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ მდგომარეობაში. Ну, სათამაშოები არ ჰქონდა ჩვენს გოგოს, მაგრამ სამაგიეროდ ჰქონდა ძირფასი
ძირფასეულობა, ძირფასი სამკაულები, ამ ეს იყო საჩუქრები, რომელიც მას ევროპელმა მონარქებმა მიუძღვნეს და მას არ ყავდა მეგობრები, არანაირი საბავშვო თამაშები არ არსებობდა მისთვის, სამაგერად ჰქონდა აბრეშუმის სკაბები, ისეთი როგორც დიდქალებს საკონცერტო ტყიდულობდნენ ამ ყველაფერს მისთვის და მოკლედ ვიკების ოჯახში შუმანი სხვა პლანეტიდან მსულს და სხვა სამყაროდან მსულს წააგავდა. კლარა გააოცა იმან, რომ ეს ახალგაზრდა კაცი არასოდეს არ უწევდა ხმას და ნუ მასზე 9 წლით უფროსი იყო რობერტ შუმანი. Da man ძალიან ბევრი თავშესაქცევი ისტორია იცოდა, მანასწავლა დამალობანას თამაშეს უკვე აღნიშნეთ კიდეც და გარდა ამისა ძალიან ლამაზი იყო ეს რობერტ შუმანი და როცა 9 წლი დიდია ვიღაც შენზე ძალიან მარტივი ამ დროს შემოგიყვაროს და ჩვენს გოგოს თავიდანვე შემოიყვარა რობერტ შუმანი, როცა ის ვიკების ოჯახში გამოჩნდა და საერთოდაც რობერტ შუმანი კლარა ვიკისთვის ეს იყო ფანჯარა სხვა სამყაროში, რომელიც ამ და ის მან აჩვენა მას სხვა ცხოვრება, რომელიც მისთვის უცხო იყო და საერთოდ არნახული იყო ვიკების ოჯახისათვის და ძალიან ხშირად ისინი ერთად სეირნობდნენ და ძალიან ბევრს დროს ატარებდნენ კიდეც ერთად, თუმცა ნუ სანამ კლარა იყო რობერტზე შეყვარებული, ამასობაში ჩვენი ბიჭი რობერტი იყო შეყვარებული ხანვიზე და ნუ შეყვარებული იყო კარლა როზალიაზე, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა და მისმა გარდაცვალებმა ძალიან იმოქმედა შუმანზე, იმდენად იმოქმედა, რომ მელანქოლია მოეძალა მას და 1833 წელს მოხდა ეს ამბები და ეს მოხდა ოქტომბერში და ამავე წლის ოქტომბერში ნერვიული შეტევა დაემართა რობერტ შუმანს და მას ურჩია ექიმმა, რომ საზრაბოდ ვინმე შეეყვარებინა და ასე გამოჯანმრთელებულიყო თავისი წინასიყვარულისაგან და ამ დროს ვიკების ოჯახში გამოჩნდა ახალი მოსწავლე, 18 წლის ერნესტინა ფონ ფრიკენი, ბარონის ქალიშვილი, რომელიც შუმანზე ერნესტინას ერთმანეთი შემოეყვარათ და საქმე მივიდა ლამის ქორწინებამდე, მივიდა და ერნესტინა მოინახულა შუმანის დედა ცვიკაუში, რობერტმა მოინახულა ქალაქ აშე ში საცოლის ოჯახი და აი აქ გაირკვა, რომ ჩვენი ერნესტინა ზულად არ არის თურმე ბარონ ფონ ფრიკენის კანონიერი ქალიშვილი და ვერც მის მილიონებს ვერ მიიღებს და ავიენები ამბობენ, რომ ამის გამოთქვა უარი, მილიონების არქონის გამოთქვა შუმანმა უარი ქორწინებაზე, ხოლო უფრო გულგეთილი ადამიანები ამატებენ, რომ რობერტ შუმანს უბრალოდ ძალიან ეძღინა, რომ ეს ყველაფერი დაუმალა მას მომავალ ქმარს, დაუმალა მომავალმა ცოლმა და აი აქ შეწყდა მათი სასიყვარულო ურთიერთობა და აი ამ დროს იქვე 16 წლის ვართ და კარგადაც გამავიყურებით, აქ არის ჩვენი გოგო კლარა ვიკ შუმანი და მერე მოგვიანებით ჯერ კიდევ კლარა ვიკი უბრალოდ და მოგვიანებით მერე შუმანი თვითონ კლარასთან თავს იმით იმართლებდა, რომ მაშინ ნახევარგზაზე იყავი ბავშვსა და ახალგაზრდა ქალს შორის და ამ დროს გამოჩნდა ერნესტინა და ფიქრე, რომ აი ის არის ის, ვინც მე მიხსნის და გადამარჩენს და 16 წლის არის კლარა და ამ დროს ეს ერთ საღამოსის გამოაცილებს კიბეზე გამოაცილებს რობერტ შუმანს და აი აქ იქნება ესეთი ფრაგონარის მოპარული კოცნის ამბავი, მოხდება ამ კიბეზე და ძალიან მალე მათ შორის რომანი გაიბადა. ეს ყველაფერი რომ შეიტყო მამა ვიკმა, აი აქ იყო, რომ ვულკანი აბობოქრდა მამა ვიკის სახით და საცერის სკანდალი მოუწყო კლარას და საჩქარო წესით ეს დრეზდენში გააგზავნა და შუმანი კი თავისთავად ცხადია შენიდან დაითხოვა და საერთოდაც მოსთხოვა, რომ საერთოდაც არაინტერესებდა ის, ვინ ვის უყვარდა, ვინ ვის როგორ უყვარდა, მან მოითხოვა, რომ მისთვის დაებრუნებინათ კლარას ბარათები, ასევე მოსთხოვა კლარას, რომ დაებრუნებინა რობერტ შუმანის ყველა ბარათი და მოკლედ ნახევარი წლის მანძილზე მათ ყრუკედელი ყოფნათ
ისინი ყველანი რა ცდილობდნენ რომ ერთმანეთი დაევიწყებინათ, მაგრამ ნუ ცუდად გამოსდიოდათ და კლარა ძალიან ისე იყო ხოლმე რომ ღია ფანჯარასთან უკრავდა შუმანის სონატებს იმის იმედად რომ აი რობერტს იქნებ ჩაევლო და გაეგო რომ კლარა მის ნაწარმოებებს უკრავდა და 13 აგვისტოს 1827 წლის ჩვენი ბიჭი გამოცხადა ლაიფციგში კლარას კონცერტზე და ის დაჯდა უკანა რიგში ისე რომ არც არავის დაენახა და არც კლარას არ დაენახა და ნუ მიხვდა რომ ძველებურად უყვარდა კლარა და მან გაუგზავნა თაიგული რომელშიც კონცერტი შემდგომ გაუგზავნა თაიგული რომელშიც რომელსაც მიაყოლა პატარა ბარათი უბრალოდ მომწერე დიახ თუკი არ დაგვიწყები ვარ მხოლოდ ერთი სიტყვა არის რისი დაწერაც მინდა ასოებით თუ აკორდებით ეს სიტყვა არის კლარა მაგრამ დარწმუნებული უნდა ვიყო რომ დარწმუნებული უნდა ვიყო შენში რათა ვიბრძოლო და ვიმოქმედო ნუ მყისერად მოსწერა ჩვენმა გოგომაც რომ მე თქვენ გეუბნებით დიახ და მთელი ჩემი არსება სამუდამოდ გეუბნებათ დიახს რობერტმა ოფიციალური ბარათი მისწერა ჰერვიკს რომელშიც მან ქალიშვილის ხელი სთხოვა და არწმუნებდა რომ მთელი გულით უყვარდა მას მისი ქალიშვილი რაზეც ჰერვიკმა განაცხადა საერთოდ რა შემაინტერესებს თქვენი სიყვარული და ეს დილეტანტი რომელმაც ბოლომდე დაკვრაც კი ვერ ისწავლა რიგიანად რომელსაც თავი კომპოზიტორი ჰქონიაო ნუ დაკვრა რიგიანად იმიტომ ვერ ისწავლა რომ იქ სახს სის ქართულად როგორ არის ეგნაწილის ხეულის არც ის ხელძარღვია და არც სახს არის ეს პრობლემა შეექმნა აიმიტომ რომ ზედმეტი ვარჯიშისაგან დაუზიანდა მას ეს მყესი მუსიკალური ზედმეტი სავარჯიშოებისგან დაუზიანდა ეს მყესი და აღარ გამოსდიოდა უკვე დაკვრა და მერე ნუ თავის ქალიშვილს მიმართავდა ცალკე თვითონ ჰერ შუმანი არა ჰერვიკი რომ აი შენ თუ ამას გაყვები ცოლად თელი შენ ცხოვრება მუსიკის გაკვეთილებს ჩაატარებ და ქუჩა ირბენ წვიმაში ქოლგით ხელში და ფეხზე კალოშებითო და მოკლედ ვერანერად ვერ გადააფიქრებინა ამ თავის ქალიშვილს გათხოვება რობერტ შუმანზე და მათ ითმინეს ძალიან დიდხანს ითმინეს და მერე სასამართლო ძალით მოახერხეს დაქორწინება და ამ სასამართლოზე საჯაროდ მამობრივი წევლა კრულვა მიაყოლა კლარას ვიკს ფრიდრიხ ვიკმა თუმცა მანამდე აი ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თვითონ სანამ მოვისმენთ და სანამ ამ ამბებზე გადავალთ აი ეს ავი შეფასებები რომელიც იყო თვითონ ჩვენი გოგოს ნაწერების მიმართ იყო ძალიან დაუმსახურებელი და მუსიკალური კრიტიკოსი კარლ ფერდინანდ ბეკერი ამბობდა რომ სერიოზული კრიტიკა შეუძლებელია ამ ნაწარმოებებისა იმიტომ რომ აქ საუბარია ქალის ნაწარმოებებზე და ნუ ამ ჰანს ფონ ვიულოვიკი საერთოდ აღნიშნავდა რომ საერთოდ არ მჯერა არსებითი სახელისა რომელსაც აქვს ქალის სქესი და ამავდროულად მის გვერდით იწერება შემოქმედი და შენქმნელი და მიუხედავად აი ესეთი განკიქებისა და ესეთი ავი მიდგომისა ჩვენი გოგო არ იყო ცუდი კომპოზიტორი შეიძლება არ იყო ოლალა კომპოზიტორი და არ იყო ესეთი როგორც რობერტ შუმანი და როგორც იოჰანეს ბრამსი მაგრამ ჩვენი გოგოს მოსმენა ნამდვილად ღირდა ჩვენ ამ საათში მოვუსმენთ მის ერთ-ერთ ნაწარმოებს და ნახავთ კიდეც როგორი იყო ის როგორც კომპოზიტორი მანამდე დავობრუნდით აი გაწევ გამოწევას ვიკებსა და შუმანს შორის და მოკლედ მამა თვლი და რომ იმდენი ფული ჩადო თავის ქალიშვილში რომ რა დროს გათხოვება იყო და თუ გათხოვებაზე მიდგა საქმე ნუ ბანკირს მაინც გაყოლოდა და საერთოდაც თუ არ გათხოვდებოდა აჯობებდა ბევრად და მან დაუყოვნებლივ გამგზავრა თავისი ქალიშვილი ლაიფციგიდან და მოუწყო გასტროლები დრეზდენში პრაღასა და ვენაში და ნუ მერე მიხვდა რომ კლარა ძალიან მოიწყინა და ეს მოწყენილი და ეს დათრგუნული კლარა ვერანერად ვერ იქნებოდა სათანადო სიმაღლეზე როგორც პიანისტი ისინი ისევ დაბრუნდნენ ლაიფციგში შუმანი ხვდება მამა ვიკმა წამოუყენა საოცარი მოთხოვნები მან განუცხადა რომ კლარას არც ერთ გროშს არ მიცემდა იმ კონცერტებიდან რომელსაც ის გამართავდა ასევე თავისი პირადი ნივთები და თავისი როიალი უნდა გამოესყიდა მას მამისაგან და ნუ მერე კლარა გადაბარგდა დედასთან რომელიც მის მხარეს
იყო და როდესაც მოახლე მოვიდა ვიკების სახლში და თქვა რომ სურდა წაეღო ქალბატონის ქურქი კლარას მამამ განაცხადა რომ ვინ არის მადმუაზელ ვიკი ჩვენ ასეთი არავინ არ ვიცით და აქ ასეთი არავინ არ ცხოვრობს ნუ ამასობაში ამოეწურათ საბოლოოდ კლარასა და რობერტს მოთმინება და მათ შეიტანეს განცხადება შეიტანეს სასამართლოში და ამასობაში мама ვიკი ადგა და ახმები დაყარა აქაო და ლოთი და ესეთი ფლანგველია რობერტ შუმანიო და ძალიან დიდხანს მთელი წელი გაგძლდეს სასამართლო და საბოლოოდ 12 აგვისტოს 1840 წლისა რობერტ შუმანი და ლარა ვიკი როგორც იქნა დაქორწინდნენ მათ ჯვარი დაიწერეს პატარა ეკლესიაში ლაიფციგის ახლოს და ისინი როგორც კი დაქორწინდნენ მათ ისინი შეუდგნენ დღიურის ერთად წერას მანამდე იყო რომ კლარა სახელით მისი мама წერდა ფრიდრიხ ვიკი წერდა დღიურს მე შემდგომ მან აიძულა და კერა და ნუ ეს მოსთხოვა კლარას რომ აუცილებლად ეწერა დღიური როცა უკვე თავდა შეძლა დღიურს უკვე კითხულობდა мама ვიკი ყოველთვის ამოწმებდა რა ეწერა როგორ ეწერა და მე როგორ ნუ შუმანმა შეესთავაზა ცოლს რომ ნუ ის არ იყო მაინც და მაინც ესეთი სიტყვა უხვი და ენაწყლიანი ადამიანი არ შეეძლო მაინც და მაინც ესე გრძნობების გამოხატვა და გადაწყვიტა რომ აი ესე საერთოდ დღიურში ჩაეწერათ მათ თავიანთი გრძნობები თავიანთი ფიქრები სურვილები და აი ამ დღიურით ერთმანეთისთვის შეეტყობინებინათ ის რის თქმასაც ისინი ესე ვერ ახერხებდნენ სიტყვიერად და ნუ ეს დღიური ამბობენ ერთნი ამბობენ რომ წაადგა კლარას მეორენი ამბობენ რომ აი ესე უცნაურად განვითარდა ჩვენი გოგოს ცხოვრება რომ ხან мама უკონტროლებდა დღიურს და ხან კმარი უკონტროლებდა დღიურს და პირველი რაც ეს იყო სურვილი ახლა დაქორწინებული შუმანისა იყო ის რომ როგორ მინდა რომ ყველამ დაივიწყოს შენზე როგორც ხელოვანზე როგორც მუსიკოსი რადგან ცოლი გაცლებით მაღლა დგას ხელოვანზე და თუ კი მივახწევდი იმას რომ შენ აღარასოდეს აღარ გამოჩნდებოდი პუბლიკის წინაშე მე მივახწევდი ჩემი სურვილების პიკს ესეთი სურვილი ქონდა რამდენად კარგი და რამდენად სასურველი კლარასთვის თავად განსაჯეთ და ასე კი ჩაწერა ყოველ შემთხვევაში მათ საერთო დღიურში ახალ დაქორწინებულმა რობერტ შუმანმა ჩვენი გოგო კი წერდა რომ ჩემი დაკვრა თანდათან უკანა პლანზე იწევს იმიტომ რომ ჩემთვის ერთი საათიც კი არ გამოიძებნება იმისათვის რომ დავუკრა და აი მე რა ხდებოდა შუმანების ოჯახში და ბრამსი თუ გიყვართ ეს უკვე მომდევნო ნაწილში გავარკვიოთ გადაცემისა ახლა კლარა შუმანი როგორც კომპოზიტორი ისე შევაფასოთ არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე თავდაპირველად ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს კლარა ჟოზეფინა ვიკ შუმანის შესახებ კლარაზე რომელსაც ყველა გიშდებოდა და ჩვენ შევჩერდით იქ რომ დაქორწინდნენ კლარა ვიკი და რობერტ შუმანი და აქვე დაიწყეს საერთო დღიური აქვთ მათ უკვე სადაც ახლად გამომცხარი ქმარი წერს რომ ისი ოცნება რომ აი კლარამ საერთოდ დაივიწყოს რომ ის პიანისტი იყო და რომ ცოლის სტატუსი უფრო მაღალია ვიდრე პიანისტისა და ხელოვანის სტატუსი და ბედნიერი იქნება თუკი საერთოდ აღარასოდეს აღარ გამოჩნდება ჩვენი გოგო პუბლიკის წინაშე შუმანების სახლში ორი ინსტრუმენტია თუმცა ყოველთვის მხოლოდ ერთი ჟღერს იმიტომ ესიც მხოლოდ და მხოლოდ ჰერ შუმანის კაბინეტში იმიტომ რომ კლარას მუსიკალური ესეთი ბარჯიშობანი აკავდა ხელს მიშლის ისო თხზვაშიო და მე სრული სიჯმე მე საჭიროებაო განაცხადა ახალ გამომცხარმა ქმარმა ისევ და ისევ საბოლოოდ მათ შეეძინა 8 შვილი და პირველივე წელს როდესაც მათ ერთმანეთს მიყოლებით ჩდებოდნენ ლამის ბავშვები და პირველივე წელს მათ შეეძინა ქალიშვილი მარია და მისი გაჩენის შემდგომ კლარა ესე და ესე შეუდგა გასტროლებზე სიარულს ამის თავარი მიზეზი ის იყო ავიანები კი ამბობენ რომ ეს არაფერ საჭიროებას არ წარმოადგენდა ჰერ შუმანი ისე და ზუზურად ველყოფდა ოჯახზე მაგრამ უფრო კეთილგანწყობილი და უფრო გონიერი ხალხი და უფრო უკეთ ჩახედული საქმეში წერს რომ ეს აუცილებელი იყო შუმანების ოჯახისთვის, იმიტომ რომ მთელი ფინანსური, რთული ფინანსური მდგომარეობა ოჯახისა აიძულებდა კლარას რომ აი ამ კონცერტებზე რომ წარდომოდა მაინც ევლო და
დიდ ნაწილს შეადგენდა მათი ოჯახის შემოსავლისა სწორედ ამ კლარას კონცერტებისგან მოტანილი ფული. Და გარდა ამისა, კლარა ვიკ შუმანის კონცერტები თავად რობერტ შუმანს ეხმარებოდა იმ მხრივ, რომ კლარა გამუდმებით უკრავდა თავისი ქმრის ნაწარმოებებს. ის იყო მისი პირველი შემსრულებელი, მან გააცნო. Ასე არის, უნდათ არ უნდათ შუმანის მოყვარულეს, მაგრამ ასე არის, ვინც უფრო შუმანის მხარეს არის და რაღაცა ქალები თუ გოგოები თუ ბიჭები, აი ესეთი თამაშობენ, ვისაც უყვარს, ვინც უფრო ბიჭების მხარეს არის, მათ მოუწევთ მაინც აღიაროთ, რომ კლარამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მისი ქმარი სათანადოდ გაეცნო საზოგადოებას. მან იზრუნა ამ ყველაფერზე და ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ის ხელს უწყობდა იმას, რომ მისი ქმრის გარდაცვალების შემდეგ ის რომელიც ნახო ისე უბრალო ქმარი კი არა, სულ რობერტ შუმანი იყო. ის ხელს უწყობდა იმას, რომ გამოცემულიყო მისი ნაწარმოებები, ის იყო რედაქტორი, იყო მისი თხზულებების რედაქტორი, იყო მან შეკრიბა და გამოაქვეყნა მთელი მისი ბარათები და დღიურები. ავიანები წერენ იმას, რომ კლარამ რაღაც-რაღაცები დაწვა, რაღაც-რაღაცები გადააკეთა, მაგრამ გასაკვირი არ არის მთელი ეს ბარათები და დღიურები რომ არ მოუძახა საერთოდ ბუხარში, იმიტომ რომ ის რასაც შენ პირადად წერ, მე ძალიან იშვიათად გინდა რომ ვიღაცამ წაიკითხოს, აღფრთოვანებულმა და პირდაღებულმა. Да, ой, турме реби ხდებოდა კლარა ვიკისა და რობერტ შუმანის თავზე. ძალიან მნიშვნელოვანი ასევე მისი როლი თანამედროვე საკონცერტო რეპერტუარის ჩამოყალიბებაში, მაგრამ რადგანაც ამაში მე ცუდად ვერ ყვი და მხოლოდ მოსმენა ვიცი, არ ვიცი ცუდი მოსმენა, ნამდვილად არ მძინავს და არ ვხრინავ, როცა კლასიკური მუსიკის კონცერტზე ვარ და ძალიან მაინტერესებს ოპერის გახსნის დღეს რამდენი გამოიძინებს. რა ხვედრითი წილი როგორი იქნება მძინარეთა და მომსმენთა ხვედრითი წილი როგორი იქნება ოპერის გახსნის დღეს და ჩვენს გოგოს რომ დავუბრუნდეთ მისი გავლენა როგორც შემსრულებლისა გავრცელდა მის მოსწავლეებზეც და მათ აი გადაიღეს და აითვისეს სწორედ ეს ტექნიკა კლარას ტექნიკის მახასიათებელი კი იყო ეს ჟღერადობა და სრული დაქვემდებარება იმის მიმართ რაც განზრახა და რა განზრახვებიც ჰქონდა კომპოზიტორს როდესაც ამათვე ნაწარმოებებს წერდა და თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა მართლაც იმაშიც, რომ შესულიყო ძალიან ბევრი ცნობილი არტისტის საკონცერტო პროგრამაში შესულიყო რობერტ შუმანის ნაწარმოებები და მთელი ცხოვრების მანძილზე რობერტის გარდაცვალების შემდგომაც ის იყო ფრაუ შუმანი და ის ყველანაირად ხელს უწყობდა მისი შემოქმედების გავრცელებას. Да, თვითონ რომ დავუბრუნდეთ ისევ, რომ დავუბრუნდეთ ჩვენ შუმანების სახლში, სანამ ყველა ჯერ კიდევ ჯანმრთელი და ცოცხალია, ორი ინსტრუმენტია და აქ, ნუ კლარა ვერ უკრავს დისელდორფში რო გადავლენ, აქ შედარებით დიდი არის ბინა და უკვე აქ შეუძლია რომ კლარას თალკე ესე უფრო მოშორებით არის მისი როიალი და არაწუხებს ქმარს და კლარაც უკრავს ისე როგორც გაეხარდება და 1959 წელი დგება, როდესაც რობერტ შუმანი შესთავაზებენ, რომ მუსიკალური დირექტორი გახდეს დუსელდორფში და აი აქ გადავიდა ოჯახი, აქ გაფართოვდა მათი ბინა და კლარა ისევ კონცერტებს აწყობს, ისევ ეხმარება, ქმარს ეხმარება როგორც ორკესტრის, ასევე გუნდის მართვაში და ჰერ და ფრაუ შუმანები გააოგნა იმან და ძალიან დათრგუნა იმან, რომ ძალიან არადისციპლინირებულები იყვნენ მუსიკოსები. მდგა რეპეტიციების შესაბამისად არ სრულდებოდა სათანადო და სასურველი შედეგით და სერიოზული გამოცდა ამ დროს შუმანისათვის იყო ასევე ესეთი გადაბარგება, იძულებითი გადაბარგება შემოგარენში დუსელდორფისა. აქ მერე კლარას მუცელით მოეშალა და გარდა ამისა გარემო იყო ისეთი, რომ კონცერტებს ჰადა დროხებს უჩაუტარებდა კლარა ვიკ შუმანი, სხვა გარშემო არავინ იყო ისეთი, ვისთვისაც კონცერტების ჩატარება შეიძლებოდა. 1954 წელი დგება და რობერტ შუმანის ჯანმრთელობა უარესდება და შესაბამისად კლარას დატვირთვა უფრო და უფრო იზრდება და იმისთვის, რომ ოჯახში
ოჯახს უფრო და მეტი შემოსავალი სჭირდება, იმიტომ რომ ქმარს მკურნალობის ხარჯები აუნაზღაუროს და ნუ ეს ხსმენითი აფექტები იზრდება მისი, იმიტომ რომ გამუდმებით ხმები ესმოდა, გამუდმებით რაღაცა ხმაური ესმოდა რობერტ შუმანს ყურში და ეს მე რამდენად გართულდა რომ მთელი მუსიკალური ნაწარმოებები ესმოდა ყურში და ერთგან წავიკითხე კიდეც რომ თითქოს მას ბეთჰოვენი კარნახობდა, ესეთი განცდა ჰქონდა ბეთჰოვენი მკარნახობს საფლავიდან მე ნაწარმოებებს და ეს გამუდმებული ხმაური გამუდმებული თუნდაც ბეთჰოვენის ნაკარნახები მუსიკის მოსმენა და უძილობა ეს ძალიან რთულია მან თავის მოკლაც ცადა და რაინიდან გადახტა რაინის რაინში გადახტა ხიდიდან და მერე ის ენდენი ხის სავად ყოფაში მოათავსეს ბონის ახლოს და აქ მან ორი წელი გაატარა ამ დროს კლარა ფეღმძი მეტიყო მათ მეორე შვილზე ფელიქსზე და ნუ ექიმები არ ურჩევდნენ მათ ქმრის ნახვას ავიენები ამბობენ რომ კლარა მკმარია გამოამწყდე და არც უფიქრიოდეს მე მისი მონახულება და როდის დამორჩილებია კლარა ვინმესო მაგრამ ნუ ასე არის ფაქტი ასეთია რომ კლარას ექიმები არ ურჩევდნენ ქმრის მონახულებას ამბობდნენ რომ ეს მის მდგომარეობაზე ცუდად იმოქმედებდა რობერტ შუმანის მდგომარეობაზე ცუდად იმოქმედებდა ცუდად აისახებოდა და დიუსელდორფში სანამ ცხოვრობთ და იქ აისახებ მძღვანელობს და იქ არის ის ქალაქის ორკესტრის ერთგან ეწერა დირიჟორი, მეორეგან ეწერა დირექტორი და საბოლოოდ ორივე დუზე იწყება და რამენერად უნდა შევაჯეროთ ერთმანეთთან და აი დუსელდორფში როცა ცხოვრობდნენ ისინი ერთჩვენიერ დღესაც და ძალიან მალე დადგა ერთჩვენიერ დღეს როცაც დუსელდორფის მაცხოვრებლებმა ნახეს როგორ მიჰყვებოდა ფეღმძი მე კლარა ქმარს რომელიც გამოიყვანა მანამდე დუქნიდან მიჰყავდა შინისკენ და როგორ ეხვეწებოდა რომ რიგიანად მოქცეულიყო და როგორ საერთოდ ყურადღებას არ აქცევდა ცოლის ამთხოვნებს რობერტ შუმანი. მაგრამ დავბრუნდეთ ერთ კარგ ამბავზეც, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ამბავზეც, ცოტა უკან დავბრუნდეთ ანა სანამ ფსიქიატრულში ამოყვებთ თავს. დავბრუნდეთ 1 ოქტომბერს 1853 წელში, როდესაც შუმანების სახლში მოხდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბები და თითქოს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ არაჩვეულებრივი გამოდგა იმ ხრივ რომ ამ დროს კომპოზიტორს რობერტ შუმანს სტუმრად ეწვია 20 წლის იოჰანეს ბრამსი და იოჰანეს ბრამსი გამოცხადა მათთან ესეთი სარეკომენდაციო ბარათით გამოცხადდა თვითონ შუმანის ერთ-ერთი მეგობრის სარეკომენდაციო ბარათით გამოცხადდა და სასწავიდა ჩემი მეჩვიდმეტე გვერდი რომელიც უნდა ნა ეს კლარა შუმანი ვით ვერ დავიტრაბახებ რომ საერთოდ არ მჭირდება რამეში ჩაჭყიტვა და ამიტომაც ზოგჯერ უნდა ჩავიჭყიტო ხანსაცმანზე და ამასობაში აღმოვაჩინეთ ეს გვერდით და მოვედით სარეკომენდაციო ბარათით მოვიდა რობერტ შუმანთან იოჰანეს ბრამსი და ისიც იყო რამოდენიმე ტაქტი დაუკრა ბრამსმა რომ შუმანმა თქვა რომ მადროვეთ ჩემ ერთი წამით მადროვეთ ეს მე ჩემს ცოლს უნდა დავუძახო და ნუ შუმანები როდესაც დატოვა ბრამსმა ისინი ისხდნენ და ესე გენიალურ ვიზიტორზე დილის გენიალურ ვიზიტორზე ლაპარაკობდნენ კარგად ითხანს მერე შუმანი სტატიასაც ჩაუჭდა ბრამსის შესახებ და ამ სტატიაში წერდა მე ვიცოდი მე ვიმედოვნებდი რომ მოდის ის ვინც მოწოდებულია რომ გახდეს იდეალური გამომხატველი და გამომსახველი თავისი დროისა და ის გამოცხადდა ის მოვიდა ნათელი ყმაწვილი რომლის სასთუმალთან დიდგნენ გრაციები და გმირები მისი სახელია იოჰანეს ბრამსი ერთნი ამბობენ რომ ეს სტატია გამოქვეყნდა მეორენი ამბობენ რომ მე გადაიფიქრა შუბერტმა ამ სტატიის გამოქვეყნება და კლარა ისე განაცხადა რომ გაებუდა კიდეც ქმარსა. იოჰანეს ბრამსი ძალიან მიღებული იყო შუმანების ოჯახში და ნუ ის საერთოდაც ისე ცოტა მოწიწებით იყო რობერტ შუმანის მიმართ გამშჭვალული და თვითონ ფრაუ შუმანის ნახვა რომ შეძლო ეს ხო საერთოდ ცალკე ბედნიერება იყო და ან ძალიან პატარა მონაკვეთს ჩვენი გადაცემისა შეიძლება ალბათ ვუწოდეთ გიყვართ თუ არა თქვენ ბრამსი კაც მარიცის უყვარდა თუ არა ჩვენს გოგოს ბრამსი
Մաչորիս իգո միմոցորայի գո սավցրատ պելիկ դնոբա մագրամի գո դուարա ռայմես խվայի գանսվենելուլի զիգմունդի շեսացուխելի էս պրավ շումանմա մուախերխադը սամուդոմոդիսի ամուշալադած աշալա ման ծխովա բրամստամմատերս Kondat tuara Johannes Brahms da Clara Schumanns Rame ifseti khoda radgan tavadam kalzarunda da ro vimes rame gairpia kondat tuara mas Johannes Brahms tan raime da uqarda tuara mas Johannes Brahms modit chuens davanebuda ambis ganxilvas tavi da es upro sxvebs mivandot visats eseti amuruli ambebi upro interesept gatsilebit upro mnishnelovani iqo is rom es iqo gogo romsats konda saotsari talanti es iqo gogo romelit aghaptovaneb და უყვარდა ყოველას, ვისაც მუსიკის რაიმე გაეგებოდა. ანუ გოგო ჩვენი იყო კლარა ჟოზეფინა ვიკ შუმანი. მე გემშვიდობებით მომდევნო ორშაბათამდე ამჯერად და ორშაბათს უკვე მიშა მიმინაშვილთან ერთად კოდექს აუდიოსა და ბუკბოქჩის ფარგლებში შევხვდებით და ვის აერჩევს და ვის შესახებ ისაუბრებს მიშა, ეს ჩემთვისაც საიდუმლოა ხოლმე როგორ წესი. მადლობა ყურ დღებისთვის, უსმინეთ რადიო იმიც. Кто сагамоеби радио имеце.